მოსახლეობს ფეისბუქში. ოდესის გუბერნატორი ხელ სააკაშვილთან ან დაკავშირებით ვრცელ პოსტს აქვეყნებს, რომელიც ოდესის საპორტო ქარხნის პრივატიზაციას და ოდესის გუბერნატორს მიხეილ სააკაშვილს ეხება. ქარხანა ღიად უნდა გაიყიდოს დასავლურ სახელოვან კომპანიაზე და არა უფშერზევის ოლიგარქზე, რომელთანაც ლაპარაკობენ ჩინოვნიკები, რომლებიც ხმამაღლ ფრაზებს არიან ამოფარებულნი. უბრალოდ საჭირო იყო სააკაშვილისთვის პასუხისგაცემა, უსხნარმა კითხვა მისცერიკა და შეურაცხყოფა გამოიწვია. სააკაშვილის ბედია, რომელიც არაფერზე პასუხს არ აგებს, არ ვაპირებავ ავიტანო თავხედი, რომელიც ჩემს ქვეყანას ატყუებს. ლამაზი პოზით თუ საყვარელიძე არ არის დაკავებული ამ ქართმით, რა შუაში აქ სააკაშვილი წერ საკუთარი ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე უკრაინის შინაგან საქმეთა მინისტრი არსენი ავაკოვე, რომელსაც მიხეილ სააკაშვილი გამოეხმაურა. კატეგორიულად მოვითხოვ პრეზიდენტის პრესსამსახურისგან გამოაქვეყნოს პრემიერ მინისტრისა და შინაგან საქმეთა მინისტრის უღირსი და პროვოკაციული ქმედებების სრული ვიდეო ჩანაწერი, რადას რეფორმებზე ვიდეო ჩანაწერი. სამი კამერით არის გადაღებული და უკრაინელ ხალხს აქვს უფლება ნახოს და იცოდეს, ვინ მართავს მათ. პასუხს ვაგებ იქნა თქვენ თითოეულ სიტყვაზე, დადგათ, რომ სუბიექტებმა, რომლებმაც ქვეყანა დაღუპვამდე მიიყვანეს, პასუხი აგონ საკუთარ სიტყვებსა და ქმედებებზე, წერს მიხეილ სააკაშვილი. დღეს 15 დეკემბერს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჯონ კერი მოსკოვში ჩავიდა. რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინის დღესვე შეხვდება. მოლაპარაკების მთავარი თემები იქნება სირიის სამოქალაქო ომი და აღმოსავლეთ უკრაინაში მშვიდობიანი გარიგება. კერის ვიზიტი წინ უსწრებს 18 დეკემბერს ნიუ-იორკში დაგეგმილ მესამე რაუნდის შეხვედრას. მსოფლიო ლიდერებს შორის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინის პრეზიდენტის დიმიტრი პესკოვის თანახმად შეხვედრას დაესწრება რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვიც. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ განაცხადა, რომ ისლამურმა სახელმწიფომ ერაკსა და სირიაში მის მიერ დაკავებული ტერიტორიების დიდი არეალი დაკარგა, მაგრამ საჭიროა მედიციის თუ რათა ექსტრემისტული დაჯგუფების წინააღმდეგ მოქმედება დაჩქარდეს. ეს ობამამ განაცხადა პენტაგონში რეპორტიორებთან საუბრისას და თქვა, რომ დაავალა თავდაცვის მინისტრი შკარტერს ახლო აღმოსავლეთში გაემგზავროს და უზრუნველყოს მეტი სამხედრო მონაწილეობა სხვა ქვეყნების.